მეგობრებო, მოგესალმებით ყველას და ეხა მინდა მარწყვი მოვწყვე და მოვწყავი, მოვწყე სწორი ფორმა რომელია, არ ვიცი. მინდა მოგიყვეთ ერთი ამბავი. მარწყვების ამბავი მინდა მოგიყვეთ რა და სწორი გადაწყვეტილების მიღება როგორ უნდა მიიღოს ადამიანმა. ისიც მინდა ამასთან ერთად ჩავაყოლო, ჩავაქსოვო. Салами. ესე იგი, მე ვიყავი დაახლოებით 2 თვის წინ მოვხდი დომინოში და დომინოში იყო მარწყვები, იყიდებოდა ასეთი გასაყიდი მარწყვები რო არის რა, ჩვეულებრივად ცენარი, თვითონ მარწყვი ცენარი და ესე იგი 5 წუთი ვიფიქრე ეს მარწყვი წამეღო თუ არ წამეღო სახში, იმიტომ რომ რაღაც დიდი ხანი მქონდა სურვილი რომ მარწყვები დამერგო რა ჩვენთან ეზოში და ხელი მოვკიდე და თან გული მეუბნებოდა რომ არ გინდა თამარეს მარწყვები, არ გინდა. თან მინდოდა და თან არ მინდოდა. ანუ ვიცი რომ მინდოდა, მეყიდა ეს მარწყვები, მაგრამ რატო მეუბნებოდა გული რომ არ იყიდო თამარ, არ ვიცი. მაგრამ ეხლა ნახეთ რა მოხდა, მეგობრო, ძალიან საინტერესო რაღაც და მეზობელს დავეხმარე რაღაცაში რა და ამ კაბატონმა ჩემმა საყვარელმა მეზობელმა მარწყვი ქონდა გასასხლავი და მე საერთოდ არ ვიცნობ მარწყვს თვითონ მცენარეს როგორ ისხლება, როგორ ირგვება, ეს არ ვიცოდი მანამდე რა და თუმცა ესე იგი მარწყვს გასხლა წირდებათ ყოველთვიურად თუ ყოველწლიურად და ეს რომელიც გამოიღებს გააგრძელება რომელსაც აქვს თვითონ ამ მარწყვის მცენარეს ის უნდა მოაჭრო და გადააგდო რა და ამ ქალბატონმა მეზობელმა ეს იგი ყველაფერი რაც მოაჭრა ამ მარწყვებს კითხე რომ თუ სჭირდებოდა ესენი და არაო ესენი უნდა გადავყარო მაინცო და წამოვიღე სახში და ყველა ჩავთესე რა და ეხა ნახეთ გაჩვენეთ დავითვალე 85 ძირი მარწყვი გამომივიდა და უნდა გაჩვენოთ რა აი ნახეთ ესენი ხა რაც ლამაზად ჩავრგე ხომ არის ლამაზი და რაც ჯერ არ გადამირგავს ამეებში მაქვს ჩარგული აი ესე გავახარე ყველამ გაიხარა აბსოლუტურად ყველამ რაც გადასაყრელი იყო ყველამ გაიხარა და ესენი უნდა გადავრგო რა და აი უბრალოდ მინდა გითხრათ რა თუ მოусმენთ გულს ხო აუცილებლად მიიღებთ იმას, რაც არის საჭირო და რაც თქვენთვის განკუთვნილია და არა ის. აი ხო შეიძლება ახლა ამეღო და მეყიდა ეს მარწყვი რა. ის რაც იყო იქ, ვთქვათ. მაგრამ საქმე მაგაში არ არის, ყიდვაში არ არის, მეგობრებო. საქმე იმაშია, რომ როგორ მოусმინოთ გულს, რას გვესაუბრება თვითონ სამყარო რა. აი აქაც ნახეთ. ყველგან დავარიგე მე ესენი. დავარიგე კი არა გადავარიგე და ისინი გადასარკველი მაქვს მე ეს მარწყვები და თუ შენთვის განკუთვნილია რაღაც ხო ეს რაღაც აუცილებლად მოვა შენთან და როდესაც გული გეუბნება არ გინდა მაშინ უნდა მოусმინო გულს და თქვა რომ ესე იგი რაღაცაშია საჭირო რომ არ გინდა ხო აი ძალიან საინტერესო პროცესია გულის მოსმენის პროცესი რომ ჩახვიდე შენს გულში და გულის კანახით ამოქმედო შენი ცხოვრების ბორბალი. ეს არის ყველაფერზე, რაც ყოველთვის. აი მაგალითად რაღაცა ვისურვე, თუნდაც ეს პამიდროების ამბავი, რაღაცა ვისურვე და იმ მომენტში ის არ მოხდა, ხო? აუცილებლად რაღაცნაირად ისე ხდება ხოლმე, რომ მე მეძლევა ეს და აი ძალიან საინტერესო პროცესი იყო ეს. ეხლა დავდივარ და რაღაცებს უყურებ აქ ჩემს ბაღში. ვცდილობ სადრა გადავანაწილო და მოკლედ ეხლა უკვე ვინც ეხლა შრომ მიერთით სათქმელი უკვე თქვი და უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ ბევრი საქმეა ბაღში. ასე რომ მოусმინეთ თქვენს გულს. კარგად იყავით მეგობრებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ.